ევროკავშირი სადამკვირვებლო მისიის მოწოდების მიუხედავად მომდევნო კვირაში ცხინვალის რეგიონში ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში შეხვედრა არ გაიმართება. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა შოთა უტიაშვილმა განაცხადა. მისი თქმით შეხვედრაში მონაწილეობაზე უარი რუსულმა მხარემ და მარიონეტულმა რეჟიმმა განაცხადეს. შეხვედრის გამართვის მოწოდებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია 6 იანვარს მას შემდეგ გამოვიდა, რაც 4 იანვარს ქართველმა პოლიციელებმა სოფელ ნიქოში შეიარაღებული გენადი ფილიევი დააკავეს და სხვა ბოლოდროინდელი ინციდენტებიც მოხდა.